საქართველოს პროკურატურა მოწხა ქვეყნის ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანებისა და ტერორისტულ საქმიანობაში დახმარების ფაქტზე ერთ პირს ბრალდება წარუდგინა. Გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ბრალდებული საქართველოს მოქალაქე ტერორისტული ორგანიზაცია ისლამურ სახელმწიფოში გაწევრიანდა და სირიის ტერიტორიაზე ისლამური სახელმწიფოს მიერ წარმოებულ შერაღებულ მოქმედებებში აქტიურ მონაწილეობას იღებდა. Ასევე ტერორისტული ორგანიზაციის მხარდასაჭერად ტერორისტული საქმიანობის პროპაგანდას ეწეოდა. სამართალდამცველებმა ბრალდებული 7 დეკემბერს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დააკავეს. Პროკურატურა ბრალდებულისთვის ახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შუადგალობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. Ის გათვალისწინებს, რომ აღნიშნულის ეს სამართლის საქმეა, წარმოება გრიფით საიდუმლო, მე ხელი მაქვს მოწერილი გაუთქმელობაზე და კონკრეტულ დეტალებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ვერ ვისაუბრებ. Ორ შემთხვევაში ამ ეტაპზე. Ერთადერთი გეტყვით, რომ მოთავსებულია სრულიად ნორმალურ პირობებში, და ერთადერთ შემიძლია მოგახსენოთ, რომ ამ ეტაპზე სარგებლობს დუმილის უფლებით. არ აღიარებს სარგებლობას. შესაბამისად, ვინაიდან სარგებლობს დუმილის უფლებით, ის ნიშნავს იმას, რომ არ აღიარებს ამ ეტაპზე სარგებლობს ბრალდებას. Სამართალდამცველებმა ბრალდებული 7 დეკემბერს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დააკავეს. Მას ბრალდება უცხო ქვეყნის ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანებისა და ტერორისტულ საქმიანობაში მისი დახმარების ფაქტზე წარადგინა. Რაც სასჯელის სახით და ზომად 10-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.